ცხრაათე კემპერი, ლოკაცია ჩინეთი. სოფლიო ყველაზე ლამაზი გოგონას ტიტულის მფლობელის მოლოდინშია. გვირგვინისთვის კი საქართველოდან 1 მეტრის და 74 სანტიმეტრის, დაახლოებით 90-60-80-ზე პარამეტრების და მწვანე თვალების მფლობელი ქერათმიანი ლამაზმანი 24 წლის ნია წივწივაძე იბრძოლებს. მზადება დაასრულა. უკვე შერჩეულია საღამოს კაბაც და ნაციონალური სამოსიც. პროგნოზები კი ასეთია. წელს ნია არა მხოლოდ ვიზუალური თვალსაზრისით გაოგნებს მსოფლიოს, არამედ ცეკვითაც, რომელსაც ის ჩოხაში შემოსილი წარადგეს. თუმცა, სანამ ფინალურ შოუს ვიხილავთ, გეტყვით, რომ ჩვენმა კამერებმა ულვარებში შეაღწიეს. ასე რომ, ერთად გავიგოთ, როგორი ემოციებით დატვირთული მიემგზავრება მის საქართველო, მის მსოფლიოზე. ხედავთ იმისა, რომ ცოტა ნერვიულობ, მაინც ვფიქრობ, რომ იქ იმდენად მაგარი ერთი თომელოდება, რომ ამისთვის ყველანაირად მზად ვარ. თანრჩევების მოგზალიან ბევრი მიღებული გამოცდილი მის საქართველოსგან და ველოდები იმ დაუვიწყარ ერთ წელს და რასთავარი მიხარია, რომ ჩემს ქვეყანას წარმოადგენ. ამჟამად უმეტესი დროის ნაწილის გატარება მიწევს მარიონელაში, რომელიც ზრუნავს ჩემს სასცენო ჩაცმულობაზე, რომელიც იქნება საღამოს კაბა და რაც თავარია ნაციონალური, რომელშიც მიწევს წარმოადგინო ასევე ჩვენი ქართული ნაციონალური ცეკვა. ბუნებრივია, მოსამზადებელ პერიოდში სააგენტო იმიჯ ცენტრი აქტიურად არის ჩართული. ის უკვე 13 გოგონაა, რომელსაც იმიჯ ცენტრი მსოფლიოსთვის ამზადებს. თავად სააგენტოს პრეზიდენტი კი ამბობს, რომ ნია უკვე მზად არის ამ კონკურსისთვის. წელ საქართველო 13-ით წარადგენს თავის წარმომადგენელს მის მსოფლიოზე, ისევე როგორც პირველ ჯერზე, წელსაც სანიაში ტარდება მსოფლიო ფინალი, უამრავი კონკურსანტი იქნება, დარწმუნებული ვარ, რომ საკმაოდ რთული პერიოდი ელის ნიას, თუმცა ამავდროულად ეს იქნება, დარწმუნებული ვარ, მის ცხოვრებაში ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი და ყველაზე კარგად გაახსენდება ეს პერიოდი. მას შეუძლია არაჩვეულებრივ გამოცდილება მიიღოს. დანარჩენს კი ყველანაირად მზად არის ამ კონკურსისთვის, არაჩვეულებრივ ფორმაშია, გარეგნობა ხელს უწყობს, შესანიშნავი ჩაცმულობა აქვს, ყველანაირად მზად არის. ასე რომ ახლა მთავარია, რომ მან შეძლოს და წარმოაჩინოს საკუთარი თავი და ჟიურის აჩვენოს ის თუ როგორი კარგი და განსხვავებული კონკურსანტი. შემიძლია გითხრათ, რომ კონკურსის საეხლა დაწყებამდე სულ რამდენიმე დღე დარჩა, ანუ ნიას გამგზავრებამდე და ჩვენი სამუშაო დღეც იწყება ნიათით და სრულდება ნიას მომზადებით. ასე რომ შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის ჩვენთვის უკვე ჩვეულებრივ ყოველდღიური სამუშაო, თუმცა საკმაოდ შრომატევადია. მათ ვთანხმდებით, რომ ნია ღირსეული წარმომადგენელია. ფინალური შოუ კი ბოლო აკორდი. ასე რომ, დაველოდოთ 9 დეკემბერს და ვნახოთ ამჯერად მსოფლიო რა გადაწყვეტილებას მიიღებს.